თვალები სულის სარკეაო ამბობენ. Sulis sarkeski martlat twalis chinivit chirdeba movla da mobtkhileba. Shesabamisat nu shekhedavt am sakitxs vardisperi satvalidan da sheetsadet obyektorat dainakhot is problemebi, romelits martivi uquratghebobisa da utsodinrobis gamo sheizleba sheuknat mkhedvelobis organos. Машасе, სათვალე, ამჯერად მზის, ფერადი შუშებით. სათვალე, რომელმაც უნდა დაიცვას თვალები მზის მავნე ультраიისფერი გამოსხივებისაგან. თვალის ირგვლივ კანი, მიმიკური ნაოჭების გაჩენისაგან. იმავდროულად კომფორტიც მოგგვაროს. მოდის ტენდენციებსაც აუწყოს ფეხი და სახის ოვალსათუ ჩაცმულობასაც მიესადაგოს. მზის სათვალისთვის აუცილებელ პირობას წარმოადგენს ультраიისფერი სხივებისაგან დაცვა. ეს არის ადამიანისთვის აშიში სხივები, რომლებიც იწვევენ არამარტო თვალის და მისი მიმდებარე ორგანოების დაბერების პროცესს, არამედ ისეთ ორგანულ ცვლილებებს, როგორიცაა დაავადებები, მაგალითად როგორიცაა პინგვეკულა, პტერიგიუმი, აჩქარებენ თვითონ კატარაქტის განვითარების მომენტსაც, მაკულარულ დისტროფიას, რომელიც ცენტრალური მხედველობის დაქვეითებასთან არის კავშირი. ამიტომ ეს ძირითადი თვისება ახასიათებს ძირითადად მაღალი ხარისხის სათვალეებს. Და აი მთავარ საკითხსაც მივადგეთ. როგორ შევარჩიოთ საუკეთესო ხარისხის სათვალე? რამდენად მნიშვნელოვანია სათვალის მონაცემებისა და მახასიათებლების გათვალისწინება, რათა მისმა გამოყენებამ მხოლოდ სასიკეთო გავლენა იქონიოს მხედველობის ორგანოზე. Დღესდღეობით უკვე ისეთი მაღალ ტექნოლოგიებზე ალაპარაკი, რომ არ არის არანაირი ორგანული სხვაობა ორგანულ მინასა და მინას შორის. თვითონ სათვალის ფერსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რაც უფრო მუქია სათვალე, მით უფრო მეტია სინათლის თანდგმის ხარისხი და ნაკლებია სინათლის სხივების შეღწევადობა. ამიტომ მხედველობის სიმახვილი ამ შემთხვევაში კლებულობს ამ სათვალის ტარებისას და ადამიანები არაკომფორტულად გრძნობენ თავს. Unda shevarchiot iseti minebi, romlebits upro mkvem, romelshits upro mkvetrat da komfortulat davinakhavt. Es ari zeitadat qavisperi satvale, qavisperi elferi, narinjisperi, moqvitalo elferi ro dakhkravs, narinjisperi tsviteli. Eseti satvalebi upro kargia chveni jamrtelobistvis da mkhedvalobistvis. რაც შეეხება სათვალის კიდევ ერთ მნიშვნელოვან მახასიათებელს, ეგრეთ წოდებულ პოლარიზებულ მინებს, რომელთა გამოყენება არ გამოყენებაც ნამდვილად არ გახლავთ უბრალოდ დიზაინისა და გემოვნების საქმე. როდესაც არის იმის აუცილებლობა, რომ აუცილებლად უნდა ვიხმაროთ მუქი სათვალე, რომელიც იყოს კომფორტული. ამ შემთხვევაში იდეალურია ეს პოლარიზებული მინა. იმიტომ რომ ეს არის ერთი მხრივ ძალიან მუქი, შთანთქავს დიდი რაოდენობით სხივებს, გატარებს სხივების გატარების ხარისხიც საკმაოდ მაღალია და ამის ხარჯზე მკვეთრი მხედველობაც შენარჩუნებულია. ამიტომ ეს არის იდეალური ვარიანტი მძღოლებისთვის, თხილამურებზე სრიალის დროს ადამიანებისთვის. Сером შევთანხმდით. Замтрис сезонსა თუ ზაფხულში, წველი მზის სხივების პირობებში არსებითი მნიშვნელობა აქვს პოლარიზებული შუშების მქონე მზის სათვალის ტარებას. ხოლო რაც შეეხება უბრალოდ მუქი ფერისას, აქ გარკვეული სიფრთხილის გამოჩენაა საჭირო და აი რატომ. შეიძლება ქემოზიც კი განვითარდეს, ეს ნიშნავს ლორწოვანი გარსის დამწრობის გამო, ან სისხივების აქტიური სისხივების მოქმედების გამო შეშუპება, რომელმაც შეიძლება მხედველობის სიმახვილის დაქვეითებაც გამოიწვიოს და პლუს სათვალის აი ინტენსიურად ვარ ხმარო თქვა მზის სათვალე შეიძლება განვითარდეს აი კიდევ ამბობ ისეთი დაავადებები კონიუნქტივის, როგორიც არის პტერიგიუმი და პინგვეკულა, დააჩქაროს ყველა ეს პროცესი, რომელიც საერთოდ მიდის ორგანიზმში თავისი გზით და მიდის ძალიანელა და სათვალის არტარებამ შესაძლებელია ეს დაავადების განვითარება საკმაოდ დაგვიჩქაროს. კალენდარული სინამდვილის გათვალისწინებით, გაზაფხულზე განსაკუთრებით აქტუალურია პოლინოზების, ანუ სეზონური ალერგიების პრობლემა, რომლის პრევენციისათვის აგრეთვე არსებითი მნიშვნელობა აქვს მზის სათვალის, მით უფრო კი სწორად შერჩეულ მორგებული სათვალის ტარებას. Аллергиული კონიუნქტივიტები, аллергиული რინიტების დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არა მარტო ზოგად თერაპიას და ადგილობრივ თერაპიას, არამედ აუცილებელი ამ პერიოდში მზის დამცავი, ნორმალური მზის დამცავი სათვალის ხმარებაც. ამის გარეშე ჩვენ დადებით ეფექტს მკურნალობაში ვერ მივახცევთ.
მაშასე შევთანხმდით, რომ მზის სათვალე მხოლოდ თქვენი განუყრელი აქსესუარი კი არა, დამცავი საშუალებაა, რომელსაც პირველ რიგში სწორედ თვალის დაცვა ევალება. უკვე ამის შემდეგ კი შესაძლებელია ვიფიქროთ მის დიზაინსა და ესთეტიურ მხარეზე. Ბოლოს გვინდა გისურვოთ, თქვენი მზის სათვალის შუშებს მიღმა მხოლოდ ვარდისფერ სამყაროს უყუროთ, ანუ ლამაზ ცხოვრებას ნათელ ფერებში. ეს კი იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ ჯანსაღ და სწორ არჩევანს გააკეთებთ თქვენი თვალების ჯანმრთელობის სასარგებლოდ. როცა პატარა ამ ქვეყანას მოევლინა და ოჯახის ისტორიასაც ერთი ბედნიერი ფურცელი შეემატა მისი დაბადების დღის სახით. დღე, რომელსაც ოჯახის ყველა წევრი მოუთმენლად ელის და პირველივე წელს იუბილარის დაბადების დღის აღნიშვნის საგანგებო რიტუალისთვის ემზადება, რაც შეიძლება ბევრი სტუმარი, გრძელი სუფრა და ბევრი საჩუქარი. ასეთია დაბადების დღის ქართულად აღნიშვნის ქრესტომათია, არადა ამ საკითხთან დაკავშირებით თავის განსაკუთრებული აზრი აქვთ ფსიქოლოგებს. კერძოდ. Sogadat rekomendatsia mains asetia, rom rats upro patara bavshi, sasurvelia mit upro vitro tsreshi moxtes misi dabadebis dges aghnishna. E magardat 2 tsris bavs archirdeba dedis da mamis megobrebis tavqriloba. Sakmarisia 3-4 megobari daupadijot bevrat upro kark dros gaatarebs isiemonebs da kmaqopili darcheba, vidre ragatsa zalyan dit sazogadobashi, romelis printsipshi mshoblebistvis ketsdeba khshe shemtkhovashi da ara bavshistvis. სოდეთ, ნუ მოაწყობთ ბავშვის დაბადების დღეზე დიდ ნადიმებს. თქვენი პატარა გაცილებით უკეთ და ხალისიანად იგრძნობს თავს რამდენიმე თანატოლის გარემოცვაში, ვიდრე თუნდაც მისდამი კეთილგანწყობილი უფროსების აურზაულში. თუმცა ეს მხოლოდ ის საკითხი არ გახლავთ, როცა აუცილებელია ზომიერების დაცვა. კიდევ ერთი ტიპიური შეცდომა, რომელსაც მშობლები აგრეთვე ხშირად უშვებენ, პატარისთვის საჩუქრის შერჩევაა. რაც შეეხება საჩუქრებსაც აქვე ვიტყვი, რომ აი ესეთი თავზე დაყრილი ბევრი საჩუქრები და სათამაშოები თავის ფასს კარგავს. ბავშვი ამისგან სიამონებას ვერ იღებს. ჯობია კონდეს რამდენიმე მისთვის ღირებული და კარგი ნივთი აჩუქოთ, რაც მას თვითონ გაუხარდება, ვიდრე უამრავი უსარგებლო, მაგრამ ბევრი სათამაშო. ქურწესი ძალიან ცუდად მოქმედებს ბავშვებზე და საკუთარათაც ვერ აღიქვამენ ხშირ შემთხვევაში. ბავშვისთვის სრულიად გაუგებარი და უსარგებლოა მაინც და მაინც ძვირად ღირებული პომპეზური საჩუქრები. მისთვის გაცილებით ძვირფასი და გასახარი შეიძლება აღმოჩნდეს თუნდაც ის ნივთი, რომელიც ამას წინათ თანატოლის ხელში ნახა. საკუთარ შოს ვკითხოთ რა უნდა. შეიძლება შემთხვევაში ბავშვებმა ძალიან კარგად იციან თვითონ რა უნდათ. და არის რა თქმა უნდა განვითარებაზე გათვლილი სათამაშოების სპეციალური თქვათ რაღაც გონებრი სხვადასხვა მონაცემების განვითარებაზე. ამას ბავშვი თვითონ ვერ არჩევს, სასურველია მშობელმა შეურჩიოს, მაგრამ ნორმის ფარგლებში ბავშვს ვკითხოთ რა უნდა. ხოლო იმ ნივთებს შორის, რაც განსაკუთრებით უნდა, რასაკვირველია ბავშვი სათამაშოს გამოარჩევს. სათამაშოს, რომლის გარეშეც რევოლუციამდელი ბავშვი გონება ჩლუნგი, რევოლუციის შემდგომ კი გონება მახვილი იყო. თუმცა ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, სერიოზულად კი ერთის თქმა დანამდვილებით შეიძლება. ბავშვის უფლებაა უნდოდეს და ქონდეს სათამაშო. მეორეს მხრივ კი მშობლის უფლებაა აუსრულოს ან არაუსრულოს, ან სულაც ვერ აუსრულოს მას ეს სურვილი. უბრალოდ ნებისმიერ შემთხვევაში ამის შესახებ მშვიდად და გასაგებად მისცეს ბავშვს განმარტება. მოდით ასე ვთქვათ, ესე ძალიან ზოგადი ფრაზით, რომ ბავშვის უფლებაა უნდოდეს სათამაშო. და ჩვენი უფლება ან უყიდოთ ეს სათამაშო, ან არ უყიდოთ. ყველაზე დაუშვებელი და ცუდი რამ რაც შეიძლება მშობელმა ასე დროს გააკეთო, რომ დატუკსო შვილი. არც იფიქრო ამის ყიდვა, თქვა და სტი ტექსტებით და სადგავ ჩვენ ამის საშუალებს. Ну რაღაცა სტი სისულელები, რომელსაც მშობლები სამწუხაროდ ძალიან ხშირად აკეთებენ. ამას ჯობია ძალიან წყნარად, შვიდად, როგორც შენს თანატოლს აუხსნა, თქვა ძვირია და იმიტომ ვერ ყიდულობ, ან ამ ეტაპზე ვერ ყიდულობ. ან შეგვიძლია თქვა ფული დავაგროვოთ და შევიძინოთ. Ну ათას სხვადასხვა ვარიანტი, მაგრამ როგორც კი ამას მშვიდად, წყნარად და გასაგებენაზე უხსნი, ამიჯერეთ ეს ყველა ბავშვისთვის საკმაოდ გასაგები და ადვილად აღსაქმელი. ანუ მას განიხილავ თანატოლად და ეს არა მარტო საჩუქრებთან დაკავშირებით, მთელი ცხოვრება ძალიან გამოგადგება და სტი ურთიერთობა შვილთან და ძალიან წარმატებული იქნება თქვენი შემდგომი ურთიერთობები, ასე ვთქვათ. აქვე ნურც იმას დაივიწყებთ, რომ თქვენი შვილი მისი მცირე ასაკის მიუხედავად სრულფასოვანი პიროვნებაა, ამ სიტყვის ყველაზე ვრცელი გაგებით. შესაბამისად კი მის მიმართ დამოკიდებულებაც სიყვარულთან ერთად მისი პიროვნების პატივისცემას და მისი აზრის მოსმენის კულტურას უნდა მოიცავდეს.
ბავშვის ყოველი კაპრიზის დაკმაყოფილება სულაც არ არის აუცილებელი. თქვენმა საჩუქარმა და სათამაშომ ფასი არ უნდა დაკარგოს. ანუ როცა უყიდით, მას გულით უნდა გაუხარდეს. მაშინ აქვს ამ ყველაფერს ღირებულება. ასე რომ გახსოვდეთ, ბავშვები არ არიან უბრალოდ პატარა დიდები. ისინი სრულფასოვანი ადამიანები არიან თავისი უფლებებით, სურვილებით და ოცნებებით, თავისი ლამაზი დღესასწაულებით, რომელთა შორისაც ერთ-ერთი უმთავრესი საკუთარი დაბადების დღეა. ყველაზე ლამაზი, ნათელი დღე, რომელიც პირველ რიგში მისი და მხოლოდ მისი კუთვნილებაა. ეს მისი დღეა. გაზაფხულდა, მზე სულ უფრო და უფრო თამამი გახდა. ზამთრის სუსხიანი ამინდებიც ბილია და დადგა დრო თვალი გავუსწოროთ მზის სხივებს, რამდენადაც ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა. თუმცა ეს ფიგურალურად, რეალურად კი მზის სხივებთან მიმართებაში გარკვეული სიფრთხილე მიმართებს, განსაკუთრებით მათ, ვისაც ღია ფერის მგრძნობიარე კანი აქვს და განსაკუთრებით მაშინ, როცა კანი გადაჩვეულია მზის რადიაციას, ანუ მაშინ, როცა ზამთარს გაზაფხული სიცივეებს მზიანი ამინდები ინაცვლება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის მომენტი, როდესაც ჩვენ ზამთრის პერიოდიდან გადავდივართ გაზაფხულის პერიოდზე, როდესაც მზის გამოსხივება უფრო მძაფრია, უფრო დიდი ხნით არის მზე ზენიტში და თანდათან მისი რადიაციული ზეგავლენაც უფრო მომატებულია. ასეთ შემთხვევაში სასურველია ჩვენ თანდათანობით გავადიდოთ დრო, ის დრო, როდესაც ვიმყოფებით მზეზე. რაც შეეხება კანზე თავად მზის ზემოქმედების მექანიზმს, ეს არც მეტი და არც ნაკლები ორგანიზმის კლასიკური დამცველობითი რეაქციაა. როდესაც ორგანიზმი იმყოფება მზეზე, იმისაც რომ აიცილოს მან მზის გმავნე ზემოქმედება, ამ შემთხვევაში კანის გარკვეული უჯრედები, რომელიც არის მელანოციტები, რომლების ფუნქციაც არის ზუსტად ის, რომ დაგვიცვას ჩვენ რადიაციული გამოსხივებისაგან, იწყებენ აქტიურ მუშაობას და მელანოციტები გამოიმუშავებენ მელანინს და მელანინი ქმნის გარკვეულ ეკრანს კანზე, იმისაც რომ აისხლიტოს რაზის რადიაციული გამოსხივება. აქვე არც ის უნდა დავივიწყოთ, რომ მზე დ-ვიტამინის წყაროა და მზის სხივების გარკვეული ექსპოზიცია ორგანიზმში ამ მეტად საჭირო ვიტამინის წარმოქმნას უწყობს ხელს. თუმცა ამ მიზეზით თავის მართლება და მზის გულზე გასაროჭად სისტემატიური წოლა, როგორც ბოლოდროინდელმა კვლევებმა გვიჩვენა, სხვა არაფერია თუ არა თავის უსაფუძვლოდ მოტყუება. ოქსფორდის უნივერსიტეტის თანამშრომლებმა ჩაატარეს ასეთი ცდა. მათ ზაფხულის პერიოდში დააკვირდნენ ადამიანებს, ის ადამიანები, რომლებიც კვირაში ორჯერ, სამჯერ ინგლისის პირობებში, დიდი ბრიტანეთის პირობებში ორჯერ, სამჯერ უხდებოდათ მზის სხივების ზეყოფნა, და ეს იყო 2 საათით, 3 საათით დღის განმავლობაში, მათ გამოიანგარიშეს, რომ იმ რაოდენობის D-ვიტამინი, რომელიც გამომუშავდება ზაფხულის პერიოდში, აი ასეთი ხანგრძლივობით მზეზე ყოფნისას, სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ წლიურად ამ ადამიანს D-ვიტამინი ჰქონდეს საჭირო რაოდენობით. ასე რომ ზამთრის პერიოდში მას ყოფნის ის D-ვიტამინის რაოდენობა, რომელიც გამომუშავდა ზაფხულის პერიოდში. ასე რომ ის ხელოვნური გარუჭვა, რომელსაც ჩვენ მიმართავთ ზამთრის პერიოდში და ვამართლებთ იმით, რომ მზის სხივები ჩვენთვის სასურველია და საჭიროა იმისათვის, რომ D-ვიტამინი გამომუშავდეს, აბსოლუტურად მცდარი ყოფილა. რა კი სიტყვა გაროჭვაზე ჩამოვარდა, მზისგან დამცავ საშუალებებსაც უნდა შევეხოთ. თურმე ნუ იტყვით და როგორც კვლევების შედეგად დადგინდა, იმ ქალებში, ვინც ასეთ დამცავ კრემებს ხმარობდა, უფრო ხშირად აღინიშნებოდა მელანომის შემთხვევები. თუმცა ნუ იჩქარებს დასკვნების გაკეთებას, კრემები აქ არაფერ შუაშია. საქმე უბრალოდ იმაში გახლავთ, რომ მზისგან დამცავების გამოყენებისას ქალბატონები თავს უფლებას აძლევდნენ ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე გაჩერებულიყვნენ მზეზე შუა დღის საათებშიც. მზის რადიაციის ასეთი დოზებით მიღება კი შესაბამისად დაისახა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ლეობაში არის ასეთი აზრი, რომ თუ ვიხმართ მზისგან დამცავ კრემებს, არის აბსოლუტურად უვნებელი და შეიძლება რომ მზეზე უსასრულოდ ვიაროთ. ეს აზრი არასწორია, რამდენადაც დაცვა კი ხდება, მაგრამ ასეთი ადამიანები უფრო მეტხანს ესწრაფვიან მზეზე ყოფნას, ფიქრობენ რომ პროფილაქტიკა უკვე ჩაიტარეს და თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენი ორგანიზმისათვის მნიშვნელოვანია ჯამური დოზა მიღებული სხივებისა, უკვე ცდარ გზაზე ვდგევართ. რამდენადაც სხივების რაოდენობა,
რადიაციული გამოსხივების რაოდენობა ადამიანის სიცოცხლის მანძილზე უნდა შეიკრიბოს ბავშვობიდან მოხუცებულობით ასაკამდე. რატომ არის რომ მოხუცებულობით ასაკში გვაქვს უფრო ხშირად ავთვისებიანი სიმსივნეები? იმიტომ რომ ჯამური დოზა იმ მზისხივების მავნეზე მოქმედებისა უკვე მოგვიანებით მოხუცებულობით ასაკში არის დიდი და მისი მავნეზე მოქმედებაც უკვე გამოვლინდება გარკვეულად ავთვისებიანი სიმსივნეების გამოვლინებით. ასე რომ ბავშვობიდან უნდა გავითვალისწინოთ რომ რადიაციულ გამოსხივების ექსპოზიცია უნდა იყოს ნაკლები. ყოველივე ზემოთ თქმულიდან გამომდინარე კი ერთი მარტივი და ლაკონური დასკვნა შეიძლება გაკეთდეს. იგებს ის, ვინც ნაკლები დროის განმავლობაში იმყოფება მზეზე და არჩევს არა მზისგან დაცვამ კრემს, არამედ ტანისამოს, იმისათვის რომ დაიცვას სხეული მზის რადიაციული ზემოქმედებისაგან, და აგებს ის, ვინც ხმარობს დამცავ კრემებს სისტემატურად და ხანგრძლივად იმყოფება მზის ზემოქმედების ქვეშ. და კიდევ ერთი არგუმენტი იმისთვის, რომ დაგარწმუნოთ, მზეზე ხანგრძლივად გაჩერება მხოლოდ და მხოლოდ ზიანის მომტანია თქვენი ჯანმრთელობისა და რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს გარეგნობისთვისაც. არსებობს მზის გარკვეული ზემოქმედება კანზე, რომელიც ესთეტიურად ჩვენთვის მიუღებელია. ასეთია ელასტოზი, როდესაც კანი ხდება უხეში, ჩნდება მასზე თეთრი ფერის ლაქები, ასეთია ჰიპერპიგმენტაცია, ანუ სახე ჭრელდება და იფარება სხვადასხვა ზომის და სხვადასხვა შეფერილობის ყავისფერი, მოყავისფრო ლაქებით. ასეთია დაბერება, ის რაც ყველა ქალბატონისთვის მტკივნეული თემა და კანის შეცვლილია რა გაუხეშებისაკენ, გასქელებულია კანი, ნაოჭები არის იმ ადგილებშიც, რომელშიც ბუნებრივ პირობებში მიმიკური ნაოჭებს, როდესაც ვეძახით, ბუნებრივ პირობებში არ არის. დასასრულისკენ კი მზის ზემოქმედების ერთი პოზიტიური მხარეც შემოვინახეთ. მისი საოცარი თვისებაა გააუმნებლოს ბაქტერიების გარკვეული ტიპები და ამით ჯანმრთელი იერიმიან იჭოს კანს. მზისხივების ზემოქმედებით კანის ზოგიერთი დაავადება უკეთესად გამოიყურება, როგორც არის მაგალითად აკნე. აკნეს შემთხვევაში ყველა, თითქმის ყველა მოზარდი აღნიშნავს უკეთესად გამოიყურება მათი კანი. ეს გარკვეულად აიხსნება მზის სხივების ბაქტერიოციდული ზემოქმედებისაგან, როდესაც ის მას აქვს ბაქტერიის საწინააღმდეგო მოქმედება და ეს ჩირქოვანი ელემენტები, რომლებიც აკნეს ახლავს თან, ქრება. და ბოლოს, გვინდა მზიანი დღეების უსაფრთხოდ გატარება გისურვოთ და შეგახსენოთ, რომ ჯანსაღი არჩევანის გაკეთება მხოლოდ და მხოლოდ თქვენს ხელშია. ექიმის ინფორმაციით უკვე შეიარაღებული ხართ. დანარჩენი თქვენზეა. შემდეგ გადაცემაში ნახავთ: შოკოლადი, ანტიდეპრესანტი თუ უბრალოდ დესერტი, ბავშვის საფენები, ანუ მედლის ორი მხარე პედიატრის გადმოსახედიდან, რჩევები ფეხმძიმეებს, პირველი ნაბიჯები, რა უნდა გააკეთდეს დაუყოვნებლივ? გააკეთეთ ჯანსაღი არჩევანი.